საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. მოგესალმებით. დღევანდელი გაკვეთილის თემაა გიორგი მერვე და საქართველოს დაშლა. ქვეყნის აღდგენა განახლებისათვის საქართველოს მთავრობის მიერ მიღებული ზომები ვერ უზრუნველყოფდა ქვეყნის აღორძინებას. თუმცა მიღწეული წარმატებები იყო იმის მიმანიშნებელი, რომ ხელსაყრელი საშინაო და საგარეო პირობების შემთხვევაში ქვეყანა კვლავ დაადგებოდა აღორძინების გზას. მაგრამ სამწუხაროდ ასე არ მოხდა. მე-15 საუკუნის მეორე ნახევარში საქართველო უკან-უკან წავიდა. ამ ეპოქისათვის დამახასიათებელი ძირითადი მოვლენა გახლდათ საქართველოს დაშლა სამეფო სამთავროებად. საქართველოს მეფის ალექსანდრე დიდის სიცოცხლეშივე გამეფებული ვახტანგ მესამე მალევე გარდაიცვალა და სამეფო ტახტზე ავიდა მისი ძმა გიორგი მერვე ალექსანდრეს ძე. გიორგი მერვე, რომელიც მეფობდა 1446-1466 წლებში, მართალია ერთიანი საქართველოს მეფედ ითვლებოდა, მაგრამ რეალურად მის საგამგებლოში შესული ტერიტორიები, როგორიც გახდა საბედიანო, ამ დროს საბედიანო აფხაზეთსა და სამეგრელოს აერთიანებდა, ასევე გურია და სამცხე. დამოუკიდებლობისთვის ისწრაფოდნენ. მათ ყავდათ თავიანთი ჯარი და ცდილობდნენ დამოუკიდებლად ეწარმოებინათ თავიანთი საგარეო პოლიტიკა. განსაკუთრებით ამ საქმეში გამოირჩეოდა სამცხე საათაბაგო. მართალია გიორგი მერვემ მე-15 საუკუნის მეორე ნახევარში ამ დიდებულებთან ომში გაატარა. მაინც ქვეყნის დაშლა ვერ აიცილა თავიდან. მეფის წინააღმდეგ ბრძოლაში განსაკუთრებით გამოირჩეოდა სამცხე საათაბაგოს პატრონი ყვარყვარე. მან თავისი ხასიათით, თავისი გავლენით და მიზანსწრაფულობით ყოველ შემთხვევისთვის ხელი შეუწყო საქართველოს პოლიტიკურ დაშლას. მან 1447 წელს წაართვა თავის ძმას აღბუღას ათაბაგობა. ათაბაგობას არ ჯერდებოდა ყვარყვარე და საქართველოს მეფობა სურდა. აღბუღამ დახმარებისთვის გიორგი მერვეს მიმართა. გიორგი მეფემაც შეკრიბა ლაშქარი და ათაბაგობა კვლავ აღბუღას ხელში აღმოჩნდა. მაგრამ გარდაიცვალა თუ არა აღბუღა, სამცხე საათაბაგოს მეპატრონე გახლდა უკვე ყვარყვარე, რომელმაც სწორედ ამ დროიდან ჩაიდო გიორგი მეფის სიძულვილი გულში. 1465 წელს გიორგი მეფე გაეშურა სამცხისკენ ამ დიდებულის თავნებობის აღსალაგმავად და დაბანაკდა ფარავნის ტბასთან. ყვარყვარე ათაბაგმა სხვა მოღალატეების წყალობით გიორგი მეფე ხელში ჩაიგდო. ის მოულოდნელად დაესხა თავს მეფეს, დაატყვევა და სამცხეში წაიყვანა. კონსტანტინე უფლისწულმა მხოლოდ გაქცევით უშველა თავს. ის ჯერ გორის, მოგვიანებით კი ქუთაისის ციხეებს შეეფარა და იქ გამაგრდა. დატყვევებული გიორგის მდგომარეობით ისარგებლა ბაგრატმა, მისმა ბიძაშვილმა, იმერეთის ერისთავმა და დაიკავა ქართლიც. მან ადრე იმერეთის მეფედაც გამოაცხადა თავი. ასე რომ თავისუფლების მისანიჭებლად ყვარყვარემ მეფეს საკუთარი ასული მიათხოვა. დამწუხრებული მეფე, რომელიც ხედავდა თავის სამშობლოს ბედს, კახეთში წავიდა და იქ გამეფდა. სწორედ აქედან იწყება კახეთის ცალკეული სამეფოსა და მისი დინასტიის ისტორია. მართალია ბაგრატი ერთიანი საქართველოს მეფედ მოიაზრება, ახლა ის უკვე ფლობდა იმერეთსა და ქართლის სამეფო ტახტს, მაგრამ რეალურად მის პოლიტიკურ შემადგენლობაში პოლიტიკურად არ შედიოდა საბედიანო და ასევე სამცხე საათაბაგო, რომლებიც ამ დროს უკვე დამოუკიდებელ სახელმწიფოებად გვევლინებიან. საბედიანოს მართავდნენ დადიან გურიელები, ანუ იგივე ბედიანები, ხოლო სამცხე საათაბაგოს ჯაყელები. ჯაყელები იმ პერიოდისთვის საკმაოდ ძლიერ მართველებად მოიაზრებიან. სანამ თავრები გიორგი მეფეს ეომებოდნენ, ამ დროს საქართველოს საზღვართან მტრები ძალებს იკლებდნენ.
გათურქებული ირანიდან წამოსული თურქმანული ტომები საქართველოს საზღვრებს უქმნიდნენ საფრთხეს, ხოლო საქართველოს მოკავშირე და ერთმორწმუნე ბიზანტიას კი ოსმალები უტევდნენ. მე-15 საუკუნეში ოსმალთა იმპერია საგრძნობლად გაძლიერდა და მან საფრთხე შეუქმნა ბიზანტიის იმპერიას და მის დედაქალაქს კონსტანტინოპოლს განადგურებით ემუქრებოდა. მისმა უკანასკნელმა მართლმა, კონსტანტინე მე-11, 1451 წელს დაიწყო მოკავშირეების ძებნა. მან თავისი კარისკაცი, ფრანძესი, გამოაგზავნა საქართველოში გიორგი მერვესთან. ამ დროს საუბარია დინასტიურ ქორწინებაზე. ფრანძეს დავალებული ჰქონდა გიორგი მერვეს ასული ენახა. მან ნახა მხატვარს, დაახატვინა მისი პორტრეტი და იმპერატორ კონსტანტინე მე-11-ს გაუგზავნა. დაიწყო საქორწინო მოლაპარაკება და კონსტანტინე მე-11-მ საქორწილო ხელშეკრულება გამოატანა თავის ელჩს, მაგრამ ეს ქორწილი არ შედგა. 1453 წელს ოსმალებმა დაიპყრეს კონსტანტინოპოლი და მისი უკანასკნელი იმპერატორი კონსტანტინე მე-11 ამ ბრძოლაში დაეცა, ის დაიღუპა. კონსტანტინოპოლის დაცემასთან ერთად ბიზანტიის იმპერია ისტორიის კუთვნილებად იქცა. უკვე ქრისტიანულმა ცენტრმა აღმოსავლეთიდან დასავლეთ ევროპისკენ გადაინაცვლა. აი ამ პერიოდიდან შეწყდა უკვე ქართული ეკლესიის დამოკიდებულება ქრისტიანულ ცივილიზაციის მიღწევებთან. ქართველი ხალხის ისტორია უხვად არის გაჯერებული საგმირო ამბებით. ქართველები, ჩვენი წინაპრები, ცნობილნი იყვნენ სამშობლოს უსაზღრო სიყვარულითა და მოყვასისადმი თავდადებით. ჩვენმა წინაპრებმა არაერთი მაგალითი შემოგვინახეს ამისა, როგორც ზეპირსიტყვიერებით, ასევე წერილობითი სახით. დღეს მე მინდა მოგითხროთ ერთ-ერთი ასეთი თავდადებული ადამიანის შესახებ, რომელსაც იოთამ ზედგინიძე ერქვა. მას ასე, მე-15 საუკუნის მეორე ნახევარში საქართველოში ცხოვრობდა ერთი გულანთებული ქართველი მამულიშვილი. ამ დროს საქართველო უკვე დაშლილი დაქუცმაცებული გახლდათ. გიორგი მერვე კახეთში მეფობდა. იოთამ ზედგინიძე ძალიან უყვარდა გიორგი მერვე, იმის გამო, რომ გიორგი მერვე მოწადინებული იყო გაეერთიანებინა საქართველო. ის თავდაპირველად ცდილობდა სამცხის შემოერთებას, რომლის მთავარი ყვარყვარე ათაბაგი მას განუდგა. შემდეგში ის ფიქრობდა იმერეთში ლაშქრობას და საქართველოს სხვადასხვა ნაწილების კვლავ ჩვენი ქვეყნისთვის შემოსაერთებლად იბრძოდა. იოთამ ზედგინიძე აღფრთოვანებაში მოყავდა მეფის ამ გადაწყვეტილებას. მას ოცნებაში ესახებოდა საქართველო, როგორც ერთიანი სამეფო და მისათავეში ერთადერთი მეფე, რა თქმა უნდა, გიორგი მერვე. იოთამი აღფრთოვანებული იყო გიორგის პიროვნებითაც. მას ის ძალიან უყვარდა და მეგობრად მიაჩნდა, ასევე მეფესაც. მეფე მეგობრისთვის იოთამ ზედგინიძე არც სულს და არც თავს არ დაზოგავდა და ის მისი სიცოცხლის ერთგული მსხვერპლიც იყო. მეფე ფარავნის ტბასთან ტბის აქეთა მხარეს იდგა. მეორე ნაპირას კი ყვარყვარე გამაგრებულიყო თავისი ჯარით. მეფის მოწინააღმდეგეებს ამომის დაწყების ეშინოდა. ძალიან მალე ხომ ძმებს შორის ბრძოლა უნდა ამტყდარიყო, სადღაც 1-2-3 დღეში. მეფის მოწინააღმდეგეებმა დამარცხების შიშით ასეთი ვერაგული განზრახვა ჩაიფიქრეს. მათ დაქირავებული მკვლელების მიგზავნა გადაწყვიტეს და მეფის მოკვლა და ასევე ჩაფიქრებული ჰქონდათ, რომ მეფის გარემოცვა ამოეშლიტათ. იოთამ ზედგინიძე, რომელიც მუდმივად იმის ფიქრში იყო, რომ რაიმე ხიფათი არ შემთხოვოდა მის საყვარელ მეფეს, ეს ამბავი შეიტყო. ძალიან შეწუხდა და მეფე გიორგის ამცნო ყოველივე. მაგრამ მეფე გიორგი ძალიან კეთილი, სულგრძელი ადამიანი გახდათ და ყველა ადამიანი მას ასეთად მიაჩნდა. არაფრით არ დაიჯერა ეს ამბავი. იოთამ ზედგინიძემ რა არ უთხრა, რა არ გააკეთა, მაგრამ ვერაფრით ვერ დააჯერა მეფე. მაშინ იოთამმა დაინახა, რომ მისი მეფის სიცოცხლე საფრთხის ქვეშ იყო და ის იდეა, რომელსაც საქართველოს გაერთიანება
ერქვა. ასევე მას ხელიდან გამოეცლებოდა მზრუნველი მამა და მეგობარი. ამიტომ მან გადაწყვიტა, რომ საკუთარი სიცოცხლის ფასად დაეცვა მეფის ძვირფასი სიცოცხლე. ამის შემდეგ ის მივიდა მეფე გიორგისთან და უთხრა: რადგანაც ჩემი სიტყვები ჭეშმარიტებად არ მიგაჩნია, ნება დამრთე, ამაღამ შენ საწოლში დავიძინო. მეფე გიორგი დათანხმდა, რადგანაც მას ხომ არ ეჯერა ამ შეთქმულების შესახებ და ის ფიქრობდა, რომ იოთამს არაფერიც არ მოუვიდოდა. იმ ღამეს იოთამს ზედგინიძე მეფის ქვეშაგებელში იწვა. მეფემ კი სხვა საწოლში დაიძინა ტკბილი და უდარდელი ძილით, რადგანაც ის ფიქრობდა, რომ გათენდებოდა და მის საყვარელ მეგობარს დილა მშვიდობისას უსურვებდა. ირიჟრაჟა, ახლომახლო დაყენებულ მცველებს ძილი მოერიათ, თავი ვეღარ შეიკავეს, არც მათ სჯეროდათ ამ შეთქმულების ამბავი და მცველებს ღრმა ძილით დაეძინათ. ძილმა მოიცვა ზედგინიძეც. ამ დროს ბინბუნც რამდენიმე ჩრდილი გამოეყო, მიუახლოვდა მეფის საწოლ ოთახს, შეაღეს კარები და თვალის დახამხამებაში იშიშვლეს ხმლები და დაუწყეს საწოლში მწოლიარეს ამ ხმლებით აჩეხვა. მაგრამ მალე იცნეს იოთამის ხმა, სასწრაფოდ გავარდნენ გარეთ და სიბნელეში გაუჩინარდნენ. სისხამ დილად გიორგი მეფე იოთამის ოთახისკენ გამოეშურა. აი შეაღო მისი საწოლის ოთახიც და თვალთ დაუბნელდა. მისი საყვარელი მეგობარი, მისი ყმა, ხმლებისგან აჩეხილი საკუთარ სისხში ცურავდა. ჯერ კიდევ ცოცხალი იყო. მეფემ საშინლად ინანა და მოეხვია თავის მეგობარს, ერთგულ ადამიანს და შეჰფიცა, რომ იპოვიდა მკვლელებს, აუცილებლად დასჯიდა სამაგალითოდ და მის შვილებსაც ბედნიერად ყოფდა. იოთამა მისი საყვარელი მეფის ხელში დალია სული. გიორგი მერვემ თავისი სიტყვა და აღთქმა სრულყოფილად შეასრულა. იმ დღესვე დაიჭირა იოთამის მკვლელები და სიკვდილით დასაჯა. ომის დასრულების შემდეგ იოთამის უფროს ვაჟს თავადობა უბოძა და დიდი მამულიც აჩუქა. ამრიგად, დღეს ჩვენ გაკვეთილზე ვისაუბრეთ საქართველოს ძიმე პერიოდზე, როდესაც ქვეყანა დაშლის პირას იყო მისული. ქართველი დიდებულები თავიანთი სამფლობელოების მეფეებად აცხადებდნენ თავს და ერთიანი საქართველოს მეფეს არემორჩილებოდნენ. ასევე ვისაუბრეთ ისეთ თავდადებულ ადამიანზე, მეფისათვის და სამშობლოსათვის თავდადებულ გმირზე, იოთამ ზედგინიძეზე. დღეს ამით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.